სალამი მეგობრებო, მე გახლავართ დასუფთავების სპეციალისტი რუსკა და დღეს ვამზადებ ქათმის ბარკლებს, რომელიც წინასწარ მოვხარშე, შემდგომ სვანური მარილით გავაზავე და გაცხელებულ ტაფასში ჩავაწვე, ცოტა ზედი ჩავასხი. აი ესე შიშხინდა ეს ბარკლები და ამ შიშხინის შედეგად მთელი სამზარეულო ცხიმის წვეტებით მოიზვარა. თუმცა მე მაქვს ჯადოსნური ხსნარი, რომელიც არის ქართული, რომელიც დაამზადეს ქართველებმა და არის ქართულ ბაზარზე ახალი. ხო და ესე დავასხი ეს ჯადოსნური ქათქათა ოქსი. უბრალოდ დავასხი, მივაშხურე და ესე ღრუბლით გადავანაწილე. სულ ეს არის. ეხლა ავიღებ ტილოს და უბრალოდ გავწმინდო, მეტი არაფერი და შედეგი იდეალური. უკვე ეტყობა როგორც ბზინავს ჩემი გაზის ზედაპირი, პრიალებს. ეხლა დავამუშავებ უკვე რკინებსაც, ცხაურებს, მღრღნელზე არის დასხმული ქათქათა და ვუსმევ და დავაწყობ. ძალიან ლამაზია, ძალიან მზინავს და ძალიან მაგარი ქართული ხსნარი არის ქათქათა.